Christian, demokratების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული ფსიქოტროპული მედიკამენტების უფასოდ მიწოდებას ითხოვენ. საკრებულოს წევრი ზაზა გაბუნიას განცხადებით, ორგანიზაციამ საქართველოს მთავრობას მისცა რეკომენდაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს უფასოდ მიეწოდოთ ეპილეფსიის სამკურნალო საჭირო ფსიქოტროპული მედიკამენტები. თუმცა ეს რეკომენდაცია მთავრობას დღემდე არ გაუზიარებია. პრეპარატთა სიაში ეპირსთან, ტოპამარსთან და დებაკინთან ერთად ასევე არის კოდეინი, მეტადონი, დიაზეპამი, მორფინი და სხვა მედიკამენტები. ეპილეფსიით დაავადებული ბავშვების 80% სამკურნალო კურსისთვის ეს პრეპარატი ყოველდღიურად ესაჭიროება. ჩვენ ქრისტიან დემოკრატები მიმართავთ საქართველოს მთავრობას და პირადად ბატონ ჯანდაცვის მინისტრს და ბატონ დედაქალაქის მერს, რომ მათ დაიწყონ მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული მედიკამენტები, რომელიც უკავშირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ეპილეფსიის წინააღმდეგ ბრძოლას და ასეთი მედიკამენტებთან ნუსხაში ხვდება სამი მედიკამენტი, ამ ადამიანებს, აღნიშნულ პიროვნებებს გადაეცეთ უფასოდ და რაც თავრია უწყვეტად.